უფასო მეგობრებო, როგორც იცით, აქტიურად მიმდინარეობს ჩვენს ქვეყანაში რუსული პროპაგანდა. მინდა შემოგთავაზოთ ფსევდოპატრიოტულ მოტივებზე აგებული დუეტი ემზარი და ირმა. ვანო სტუდია აქ არის? კი, აი აქ. სად არის თავგასიებული ისა? სტუდიაში. ეს არის ემზარ მოგაგენი, წადი, მოდი აქა! სალამურისგან ავტომატს გავთვლი, ვინც გამაბრაზებს, სულ ყველას დავთვლი. მოგესალმებით, მე და ემზარი, კრემლის პირადი მაშა და დათვი. ევროპას ვებრძვით, ვდარაჯობთ მიწას, ჯიბეებიდან რუბლები გვიჩანს. ქვეყნის პროგრესი წაიღოს ჭირმა, ემზარი უსტვეს უბერავს ირმა. გაუმარჯოს, გაუმარჯოს, ერთ მორწმუნეს გაუმარჯოს, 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 ზღვის სამშობლოს გაუმარჯოს. კომუნისტს ვფიცავთ, მივაღწევთ მიზანს, ამერიკის ერთს არ მივცემთ ვიზას. საქართველოში მოვახდენთ ფურორს, ცაზე დავხატავთ მომგოლს და უროს. კრემლიდან მოდის ყოველი წმინდა, პუტინის ხატი საჩუქრად მინდა. თუ ერთ მორწმუნე მე მომცემს ნებას, წამში დავარღვევ ათივე მცნებას. აქ მოდი აბა დევიდ კრამერო, უნდა განახო ვინ არის ჩმორი. კაცი არ ვიყო შენ და ბრაიზას, თუ არ გაძახოთ აი მე სწორი. გაუმარჯოს, გაუმარჯოს, კრემლის მტერი აგვეხანჯლოს. გაუმარჯოს, გაუმარჯოს, მარქსს და ენგელსს გაუმარჯოს. შემხედე ერო, შენს გამოვიღწი, რუსის დანთებულ კოცონში ვიწი, ჩემს ეს მივეცი წითელი ფიცი, მე ერთგულება ასეთი ვიცი. მერე რა თუ კი არ გავარ დასრულს, მე ხომ დიდივით მივტირი წარსულს. ხომ დაუსტვინე, ვიძახე ფუი, შვილიკო, ედი. გაუმარჯოს, გაუმარჯოს, რუსის შექმას გაუმარჯოს, მურმანსკიდან ციმბირამდე სულ ყველაფერს გაუმარჯოს. კარგი ემზარი, კარგი, კარგი, გასყდა ყური კაცო. გამოდი აქეთ ემზარ, გამოდი აქეთ. გამოდი მეთქი აქეთ ემზარ, გამისკდა თავი.